გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ლაზარე. დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს გრენისგან. გაცივებული ვარ. ხო და დალექეთ და უკვე კარგად ვიქნები. აი რა უნდა პროსტა აი სამი ღილაკის დაჭერა. დაალაიქეთ ზარის ღილაკი გააქტიურე და გამოიწერე ჩემი არხი. სამი ღილაკის დაჭერა რა უნდა თუ არ გააკეთებთ ამას, მაშინ YouTube-დან გავალ რა. აი ნუ აი გაიგეთ რა, გავალ YouTube-დან და ჯობია დაალაიქოთ და ზარის ღილაკი გააქტიუროთ, თუ არა არ ვიცი რა. თუ არა საჭმელს თუ არ შეჭამთ თქვენი ბებიის, გახდება ასეთი გრენი და ჯოხს ამოგცხებთ. კარგი, ყველაფერი კარგად მაქვს. კაი, მე ვიცი ერთი გლიჩი აქ და კი გამოვიდა. აჰა. და ეხა გრენი უკვე ვეღარ მერტყამს. აჰა. წავედი, ვეღარ მერტყამს. ასე უფრო მარტივია თამაში. კაი. მე ვიცი გავლა. როდესაც აქ არის აი მაკრატელისავით მწვანე. ცისფერი კი არა, მწვანე უფრო დიდი როა. კაი. და ამ გლიჩს თუ გააკეთებთ მარტივია გასვლა გრენის. ხო და ჯობია გააკეთოთ ეს გლიჩი, შეხედეთ, თან გასწავლით ამ გლიჩს ამ ვიდეოში. ანუ მიდიხართ, იკონცხებით და ჯერ დგებით და უცბად აჭერთ მეორეზე ლოგინს და უცბად გამოდიხართ, შეხედე, აი ასე. ძალიან უცბად უნდა გააკეთოთ კომპიუტერზე, ალბათ უფრო რთულია ამის გაკეთება ვიდრე ტელეფონზე. ბიჭო, მელონი მართლა? ორი წუთი გავიდა და მე აი ვნახავ იმას, მელონი კი არა, ის იგი თუ არის და თუ არ იქნება არა, იმიტომ რომ წიგნი არ უნდა იყოს აქ. კაი, დავაპაუზებ და ვნახავ მე მომდევნო თამაშებში თუ იქნება. აუ, კაი რა, რა პონტია ეგ? ბოლო ცდაა და თუ არ იქნება არ ვიცი. კაი, რა იყოს რა ეს ერთი. კაია. და მელონი და წავედით, აბა ვნახოთ. იეს, ძლივს. ე ბიჭო. გლიჩი არ გამომივიდა. რა პონტია ეგ? ვა! რატო არ გამოვიდა? ხო გავაკეთე ის გლიჩი. დამაცადე, მაგრამ იქ არის დაგდებული უკვე იგი. კარგი, ანუ მოდი კიდევ ერთხელ გავაკეთოთ გლიჩი და გავიაროთ ეს თამაში. კარგი, გაკეთებულია გლიჩი და ველოდებით ბებია. მადლობა რომ არ მერტყამ. ძალიან კეთილი ბებია ხარ. კარგი, უნდა ავიღოთ ეგი. აი იქ, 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 აი, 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 ზუსტად ამ ადგილას. წკაპ. იეს! პირველივე ჯერზე გამომივიდა ძლივს. კარგი, ავიღოთ ეგი და შეხედეთ. ჯერ ვჭრით ამას. მერე ჩავდივართ ქვემოთ. შევდივართ აქ,. ვაჭრით ამას. ბებია მოგვსდევს და ვერ გვირტყამს და კარგი. ავიღოთ ეხა ეგი. ბებია უნდა გვხედავდეს ეხა თუ ჩავეკონცხებით სადაც ჩასაკონცხი ადგილია და იქ დავემალებით და წავა ბებია და მერე დაგვინახავს კიდე მაშინ უკვე იგი რა ქვია დაგვიჭერს. კარგი, ორ წამს დამავიწყდა აქ, კი ეგი არის. მაგრამ ეგი საჭირო ალბათ არაა დამავიწყდა ვახ ორი წამის წინ გავიარე ეგ თამაში და დამავიწყდა უცბად. კარგი ბებო დამელოდე. ბებო მომსდევ, კაია. აბა მოდი ერთი ტრუბა მეორე იგი და მანქანის გასაღები. ანუ შესაძლებელია. იუპი! ბებო მოდიხარ? კი. ბებო წამომყევი თუ არა მოგლეწავ, ჩაგლეწავ და მერე უკვე იტირებ. კარგი, რატო? დამანევე თუ არა კიდევ იქნები სიცხიანი. ბოდიში ასე ცხვირით რო ვაკეთებ. მეგობრებო. იმიტომ რომ ნუ ვერ ვაკეთებ ისე გაცივებული ვარ და კარგი. აუ რა კაია ასე ბებია რომ მოგვსდევს და ვერ გვიჭერს. ეგი კაია. და უცბად რატო უცბად ბიჭო და ვერავინ ვერ მომკლავს ისედაც. ვერავინ კი არა ობო მომკლავს, ჩიტი მომკლავს და ობო და პატარა ობობაც მომკლავს ის. აი ეს ობობა მომკლავს ამას რო გავს. კარგი, წითელი გასაღები. ალბათ იცით რას ნიშნავს წითელი გასაღები? არის კარების გაღება და დამთავრება. ჯერ მაგი არა. კაი, წადი, წადი, იმონძრავე ბიჭო. სწრაფი არა ხარ არც არაფერი. უნდა დავტოვოთ აქ, თუ არა ის არაფერი არ გამოვა. ამას უცბად ჩავდები, იქ გამოიწიე ბებო. აუ, ქართულად რო ლაპარაკობდეს ბებია. მაგარი იქნებოდა. ლიკ ბახ. კარგი, ეგი არაა საჭირო. ბიჭო, რატო ვაკეთებ ასე? არ მინდა, ძალიან ცხვირი მაქვს გაჭედილი. კარგი. ანუ ეხა თუ გავალთ ფანჯრიდან, ზიო უკვე ბროტი იქნება ჩვენი ბებია და მაინც უნდა გავიდეთ მაინც, მაგრამ ეხლა ბროტი რო იქნება ჩვენი ბებია ორიანი, ოპა, კაია. ეგი ხან ორიანია, ხან არა ორიანი. კარგი და გამოგვივიდა ეხლა. აგერ ჩაქუჩი იქნება. ჩაქუჩი. ჩაქუჩი, ჩაქუჩი, შენთან მოდის დიდი ჩაქუჩი. ჩაქუჩი, შენთან მოდის დიდი ჩაქუჩი. გლეწავს, მოგლეწავს, ჩაგლეწავს, მე გეტყვი. ეხა უკვე მხიარული, ანუ კეთილი არაა ჩვენი ბებო. ფანჯრიდან რო გადავიდეთ, იმიტომ რომ თუ ჩავიკუნცხები და ფანჯრიდან გადავალთ, უკვე ჩვენი ბებოც მხიარული აღარ იქნება. კაი, გადავაგდოთ, იმიტომ რომ ასე ასაჭრო. წკაპ. გამარჯობა! და კიდე გამომივიდა ეს ჩემი გლიჩ. კაი, მოდი. კარგი. ჩამოვხსენი კოდი, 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 კოდი აქა. კოდი აქ. და ეხა ეგი არის საჭირო. ეგი უნდა ჩავიდეთ ქვემოთ, ორიანი უნდა გავხსნათ თქვენთან, ალბათ პირველი იქნება ან ორი. იმიტომ რომ ხან ერთია, ხან ორია. ეგი ეხა სულ იგივე არაა და უნდა ჩავიდეთ იქ ქვემოთ დიდობასთან. აქედან ჩვეულებრივად ვერ ჩახვალთ იმ გლიჩს თუ არ გააკეთებთ, ბებია რომ მოგზდეთ, მაგრამ ვერ გირტყამთ. იაჰოპ! აი ახლა მე რო შემეძლოს მირტყმა, იმენა მაგარი იქნებოდა. და მელონი იქნება, ანუ საზამთრო იმ მეორეში ან პირველში თქვენთან პირველში იქნება ორივეში მელონი. ერთში აფეთქდება, მეორეში მელონი იქნება, მაგრამ სულ იქნება მელონი. მეორეც თუნდაც არ იყოს ნომერი. მაშინაც აი ეხა რო გაიარა, ეს არ ნიშნავს, რომ აქეთ გამოიარა. ეგი იქნება ხან იქეთ, ხან აქეთ, ხან იქეთ, ხან ჩემ თავზე, ხან ჩემ ფეხების ქვეშ. ხან უკან. აი არ იცის არავინ. მეორე რო იყო მელონი და უნდა გავჭრათ ეს მელონი, ხო და იქნება ლურჯი გასაღები, გავხსნით და გავლილია თამაში რა მეგობრებო. არა ვარ აქ. წადი მომშორდი. არა ვარ აქ. გეჩვენება. არა. მოესმა ალბათ? კი თუ არა. შევხვიე იქეთ. კარგია. ბიჭო მეფე ვარ ამ თამაშის. აი იმენა ერთხელ მოვკვდი, მაგიც კი იმით, რა ქვია. შემთხვევით, იმიტომ რომ მეგონა რომ გლიჩი მიმუშავებს. ვაიმე მომზდევს. მომზდევს და მე იგი არა მაქვს ჩართული გლიჩი, იმიტომ რომ ქვემოთ რო ჩავხტი. არა დამიჭირა. ჩართული მქონია. კარგი. კარგი, ისევ ჩავრთავ გლიჩს, რო რამე. ვახ! გლიჩი ჩართული მაქვს? კი, გადავრჩი. ბიჭო, რა მახეს მიდგამ ცხვირწინ. ეხა პრაქტიკულად გავლილი გვაქვს თამაში. ეხა პრაქტიკულად გავლილი გვაქვს თამაში, იმიტომ რომ ანუ იმიტომ რომ ჯერ გლიჩს გავაკეთებ ისევ. აი შეედეთ, ეხლა ლურჯი გასაღები არაფერში არ იქნება საჭირო. ხო და შეედეთ 15 წუთში გავიარე ასე მარტივად. სადა ეს წითელი რო დავაგდე? აგერაა იგი? აუ აგერა ორ. კი, ძლივს. ჰა, ბარა! წითელი გასაღებით უნდა გავაღოთ ბოლოს კარები და ეგ იყო დავსიო 16 წუთში გავიარე ნაკლებში უფრო სწორად, იმიტომ რომ The end. შუპა! ნახვამდის მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და თუ ისწავლეთ გასვლა გრენის დაალაიქეთ, ზარის ხილა კი გააქტიურეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. მე კიდევ ვიცი, იქ ობობა რო იყო დიდი, დიდთავიანა ბებიასავით, მანდ გავლაც ვიცი და შემიძლია მაგაზეც გადავიღო ვიდეო. ნახვამდის.